მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. დღეს ჩვენ ვიღებთ Minecraft-ს, როგორც სათაურზე ნახეთ, ისევ და ისევ დემეტრესთან ერთად მიესალმე ხალხს, ბიჭო, ეხა უნდა მიესალმო. ამას მოვ, ეხა პირდაპირ ეს რაღაცნაირად არის. გაჩერე ბიჭო. ნუ კაროჩე, დღეს დავასრულებთ სახლს აუცილებლად. დღეს ყველა პონტში უნდა დავასრულოთ სახლი. და წავედით დემეტრე? აი დემე გაწერია ზედ. ერთ წამ, ერთ წამ. რას აკეთებ? შენ ნაჯახი, ის მინდა რა ბარი. ბარი. მოდი აგე ნაჯახს დაგიგიდებ. ნაჯახი რა თქმა უნდა. აჰა. ბიჭო, გატეხილი ნაჯახი. ამ გაარტყა. მოგითხარი მე, ყველაფერს ცუდს მე მაძლევ. კაი, გეღადავრები ბიჭო. მიდი აიღე. რა? ნაჯახი. ავიღე. მეორე ბიჭო. აბა. მეორე რომელი? აი, უკან წამოდი. აბა როგორი? საიდან? ჰა? იურ კინა კი არა, ქვა. ქვა ხო გავიწყდე წინა ეპიზოდზე. რო გითხარი, ქვებს მოვტეხავ და მერე შენი იყოს წერაქვის ქვა, ხის წერაქვი რომ მოგეცე. დავიხრინოთ. <coughs> ესე კარი საით ქონდეს? კარი მგონი აქ. მოდი აქით ჯობია. თუ იქით. აქეთ ჯობია, იმიტომ რომ აქ უფრო განათებული ის არის რა. ხო, აი ესე. საწოლები მერე იგერ დავიწყებ. გაჩე დავთვლი ეხა აქ რამდენია. ხო, კაი. არა ერთ კარა სახლი არ მინდა მე. ორ კარა უნდა იყოს. შანსი არაა ერთ კარას არ ვიზამ. ეს უნდა მოვანგრიოთ ეხა მთლიანად ეს ხარი. უქათა უნდა დავიწყო. გადამი. ბიჭო დამეხმარე შენ ჯერ ამის მონგრევაში და ნაც გამოთხარე აღარ მინდა. რა მაგარ დროს მოხვედი, დავასრულე და მაშინ მოვიდა ტიპი. საქმიანოდი ეჯანდება გინდა. ხე არა გაქვს? 45 მაქვს. ერთი სტაკი მიწა მაქვს. ორი მინდა. ორი ხე მინდა. დამიგდე. 1 2 3. აჰა, უფრო მეტს დაგიგდებდი. Thank you. 39 დამრჩა, 5. ნუ 6 დაგიგდე. 1 2 3. ნუ ხო, ეხა იქნება ორ კარა. ო, აი მე ამის ლოგინი მოვტეხე. ნუ ლოგინი ისედაც უნდა მოვტეხოთ. Crafting table-ით. და ლოგინები დავდგათ აქით. საღოლ დემე. ბიჭო, ხო გითხარი შენ ყვავილები მოასუფთავეთ, ხო არ გითხარი ბიჭო? არ გითხარი? ბიჭო, მიწას ვთქვი და ყვავილებსაც მოვასუფთავებ. მე ვაფშე სამაინეროდ თუ არ წავიდე ეხა თუ ჯერ სახლი დავასრულოთ. მერე ორივე წავიდეთ სამაინეროდ, ოღონდ ჯერ ის დავასრულოთ რა. და რასაც მოვიდა. რამდენი ლეველი ხარ ვაფშე შენ? ორი. მეც ორი ვარ. ორი და მალე სამი. ეხა მე სამიზე გადავედი. შენ ძმაო კვლავ ყველა. აბა აქ ხო თუ გაჩე ბიჭო, რაღაც მაგარი უნდა გავაკეთო ეხა. გაგიჟდები. ვიდეოში რო ნახავ გაგიჟდები, გაჩე. მეგობრებო, მე ძალიან მაგარი ვარ ნაჯახით რო მიწას. აუ. ქათმანი. ტვინი წაუღო იმენა. ბიჭო. ბიჭო. კვერცხი. კიდე კვერცხი დადე ბიჭო. რა კვერცხი დადე? აა. მეთქი ქათმის კვერცხის რო ქათამი გაშენდათ. სწრაფი კადრი ჩაირთვება, ასე წაფდება კადრი. ნუ მე ეხა ხეს მოვჭრი და მოდით დავიწყოთ 3 2 და 1. მეგობრებო, როგორც ხედავთ, განელდა. ძალიან დიდი ხანია რაც ვიდეოს ვიღებთ. მე ნახევარი გული ვარ დარჩენილი. 45 წუთი და 11 წამი, უკვე 12, უკვე 13. ნუ 15 უკვე. 45 წამი და 15 წუთი წამია. 45 წუთი და 28 წამია უკვე რაც ვიდეოს ვიღებთ. ძალიან ლავადარი ვართ, იმენა ეხა დაძინება მინდა, ოღონდ რეალობაში. ისე დავიღალეთ. თითქმის ერთი საათია რაც ვაკეთებთ ამ სახლს და ეს გამოგვივიდა ჯერჯერობით. აა, აქ არ ქნა, აქ არ ქნა. აქ. აქ ეს. ჯერ არ დავემშვიდობოთ. ნუ მოკლედ მეგობრებო, ჩვენ დღეს გემშვიდობებით. ძალიან ბევრი მოუნდით, აი ეს ქვა რო ჩაგვესვა მაღლა, ახლა ქვითაც. ამას მოუნდით ზუსტად ოთხი სტაკი და ერთი ცალე ქვა. ლისით ჩემი იმით რა. ყველა დემეტრე მოჭრა და ხეები კიდე ყველაფერი მე მოჭერი და მე ჩავამაგრე ჩემი დიზაინით. აქაც ეგრე უნდა იყოს ეს, აქაც ეგრე და აქ ნუ შუშებს ჩავსვამ შემდეგ ეპიზოდში და ვსიო. ნუ ვისაც მოგეწონათ აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და მე გემშვიდობებით და კარგად.